მალხაზ გამარჯობა. უნდა ვისაუბროთ რუსეთის ჰიბრიდულ ომზე. საინტერესოა გასული ორი კვირის განმავლობაში, მას შემდეგ რაც რუსეთი უკრაინაში შეიჭრა, ძირითადად რა ტიპის ყალბი ნარატივი გვესმოდა რუსეთის მხრიდან და ძირითადად რა აუდიტორიისთვის იყო ყოველივე გათვლილი. მოგესალმებით, რუსეთის შეჭრას უკრაინაში ჯერ კიდევ შეჭრამდე მომზადებული ჰიბრიდული ომის ოპერაცია უძღოდა წინ. რუსეთი აკეთებდა ყველაფერს იმისთვის, რომ მოემზადებინა საკუთარი სამხედრო ინტერვენციისთვის საფუძველი. იმიტომ რომ თანამედროვე სამყაროში, მიუხედავად იმისა, რუსეთი ხარ თუ ჩრდილოეთ კორეა, იმისთვის რომ სამხედრო ოპერაციები დაიწყო, შენი ერისთვის უნდა ქონდეს სათქმელი. ეს აღარ არის რაღაც შუა საუკუნეები, როცა მონარქმა გადაწყვიტა, ხო? მიუხედავად იმისა, თუ როგორი მოწყობისაა რუსეთი, პუტინს ჭირდება message box-ი, რომელიცაც ისაუბრებს ერთი მხრივ თავის მოქალაქეებთან შიგნით და მეორე მხრივ მოქალაქეებთან საზღვრებს გარეთ, იმიტომ რომ ამაზე არის მეორე უკვე დამოკიდებული როგორც დასავლეთის, ასევე შიგნით ქვეყნის მოსახლეობის რეაქცია. ამიტომ რუსეთი ამზადებდა ნარატივს იმის თაობაზე, რომ უკრაინაში კონფლიქტი, რომელიც ახლა იწყება, ეს არის პასუხი იმაზე, რაც ხდებოდა 8 წლის განმავლობაში დონეცკისა და ლუგანსკის ოლქებში. პირველ რიგში ხედავდით რუსეთის მხრიდან ისტერიკულ უარყოფას იმ ფაქტის, რომ ეს სამხედრო მობილიზება უკრაინის საზღვრებთან იყო ომის წინაპირობა და რუსეთი მუდმივად უარყოფდა, რომ ის არ აპირებდა სამხედრო ოპერაციის დაწყებას, მიუხედავად იმისა, რომ ყველა სადაზვერო მონაცემი ამაზე მეტყველებდა, ის მუდმივად იმეორებდა, რომ არა, ეს უბრალოდ წვრთნები არის უკრაინის საზღვრებთან და არაპირებს შეჭრას. შემდგომ ეს ყველაფერი შეფუთა იმგვარად, რომ სინამდვილეში ეს არის სამხედრო ოპერაცია, რომლის მიზანიც არის კიევის ნაცისტური ხელისუფლების გაჩერება და იმ სისხლისღვრის შეჩერება, რაც დონეცკსა და ლუგანსკში მიმდინარეობს, და გენოციდი დაარქვა მან უკრაინის აღმოსავლეთით მიმდინარე მოვლენებს, რასაც უკრაინა აკეთებს თითქოს დონეცკსა და ლუგანსკის ოლქებში. რუსეთი მუდმივად ამ პოლიტიკას მიმართავდა, რომ ის არის მესია, ის არის გადამრჩენელი და ყველა ექსპანსიური ომი, რომელსაც რუსეთი აწარმოებს ხოლმე, შეფუთული არის ამით, რომ რუსეთმა დაპყრობილი ერი უნდა გადაარჩინოს ვიღაცისგან. ეს ვიღაცა ხან არის, რა ვიცი, თურქები, ხან არის დასავლეთი, ხან არის ლიბერალები, ხან არ მოგა არ მთავრდება იმ ჯგუფების, სახელმწიფოების თუ გაერთიანებების რაოდენობა, რომელთაგანაც რუსეთმა უნდა დაიცვას მის ირგვლივ სახელმწიფოები. ახლა ჩვენ ვცხოვრობთ ეპოქაში, როცა ყველაფერი მედიაა, ყველა მედია, ვისაც სმარტფონი აქვს და ვისაც უნდა, რომ საკუთარი ინფორმაცია გაუზიაროს ირგვლივ ადამიანებს. ამიტომ რუსული პროპაგანდაც გახდა აი ტექნოლოგიებზე დაფუძნებული, ის ცდილობს შეაღწიოს ყველა მოწყობილობაში, რომელსაც იყენებენ ადამიანები, დაწყებული ლეპტოპიდან დამთავრებული ტელევიზორი. რუსული პროპაგანდის მიზანი ყოველთვის არის გაურკვევლობის დათვის, ინსტიტუტებისადმი ნდობის გაქრობა, ადამიანების დაყოფა და ასე შემდეგ. ანუ მათ ის კი არ უნდათ, რომ ჩვენ დავიჯეროთ, რომ სადმე გენოციდი მიმდინარეობდა, მაგალითად დონეცკსა და ლუგანსკის შემთხვევაში, მათ რომ ამით დაჯერები აუნდოდეთ ჩვენთვის, მაშინ იმართავდნენ საერთაშორისო სასამართლოს და გენოციდს დონეცკსა და ლუგანსკში, თუ ასეთი არსებობს, დაამტკიცებდნენ სასამართლოში. ჩვენ ყველა ვნახეთ კიევში საცხოვრებელ სახლს, მოხდა მიწა-მიწა კლასის რაკეტა, ხო? საცხოვრებელ სახლს ხდება რაღაცა და ინგრევა და ამასთან დაკავშირებით რუსეთმა გაავრცელა ოფიციალური პოზიცია, რომ უკრაინული ანტისაჰაერო თავდაცვის იარაღი მოხვდა უკრაინულ სახლს. რუსეთის მიზანი, როდესაც ამ დეზინფორმაციას იგონებდა, რომ უკრაინელები თავის თავს ბომბავენ, არ ყოფილა ის, რომ ჩვენ ეს დაგვეჯერებინა. მისთვის მნიშვნელოვანი იყო, რომ ერთხელ რაღაცა ეთქვა და ბევრჯერ ეთქვა ეს ისეთი რაღაცა, რაც კითხვებს გააჩენდა, კითხვებს დათესავდა. იმგვარ ჭეშმარიტებებზეც კი, რომლებზეც შეიძლება სხვა დროს და სხვა სიტუაციაში არ გვეკამათ. ყოველ დღე ვრცელდება დეზინფორმაცია, რომ ზელენსკი გაიქცა კიევიდან. ყოველ დღე უკრაინის პრეზიდენტი წერს ვიდეოს ყოველ საღამოს სხვადასხვანაირს, რომ არ ვიფიქროთ, რომ წინასწარ არა გამზადებული ეს ვიდეოები იმის დასადასტურებლად, რომ ის კიევშია. და არავის ბუნებრივია უკვე აღარ ჯერა იმ პროპაგანდის, რომ ზელენსკისადმე გაიქცა. უბრალოდ სანამ ზელენსკი ამას უპასუხებს, მანამდე საზოგადოება არის დემორალიზებული. სანამ მერე ზელენსკის პასუხს ხო ყოველთვის იმდენივე ადამიანი არ ნახულობს, რამდენიც გავრცელებული დეზინფორმაცია ნახა. და ზუსტად ამ შიშების კვება, რომ აი თქვენ ხელისუფლება მიგატოვათ, თქვენ გიყენებთ საზარბაზნე ხორცად, აი საკუთარ მოქალაქეებს ბომბავს სინამდვილეში და ასე შემდეგ. და საბოლოო ჯამში ცალ-ცალკე
არც ერთი დეзинფორმაცია თავის მიზანს რო ყველამ დაიჯეროთ არ აღწევს. მაგრამ იმდენია ეს დეзинფორმაციული ნაკადი, რომ ცოტა წარმატებას ყველა აღწევს და აღწევს მთავარ მიზანს, რომ მოქალაქეების დეზინტეგრირება მოხდეს. საბედნიეროდ უკრაინაში ამას ჯერ ვერ ახერხებს.